ჩემი და მცენარეების ურთიერთობა იწყება ღრმა ბავშვობიდან. ბებია ჩემი იყო ფლორისტი. გიждებოდა მცენარეებზე და ჩვენი სახლი, რაც მახსოვს, დასავლეთში, სულ იყო ყურადღების ეპიცენტრში. და მეც რაღაც აი ყვავილებთან ურთიერთობით გავიზარდე. იმიტომ რომ ბებო ძალიან მიყვარდა, მასთან ძალიან ხშირი ურთიერთობა მქონდა და თან განსაკუთრებით კარგად მახსოვს, რომ მახვედრებდა ხოლმე საწოლის თავთან ნაირ-ნაირ ყვავილებს და ეს სუნები დღემდე მაქვს თან. პირველი მცენარე, რომელიც მოვიტანე, იყო ეს წამოვიღე ბებოს სახლიდან. იყო უზარმაზარი და პრინციპში ყველაზე ისეთი ასაკიანი არის ეს მცენარე, დაახლოებით 5 წლის არის და განათავსე აქ. რაც შეეხება დანარჩენ მცენარეებს, რომლებიც აქ მაქვს, უმეტესად ჩემი მცენარეები არის ფილოდენდრონები, აი ესეც ფილოდენდრონია. ნახე როგორი ჭრელია, როცა ეზრდება ფოთოლი, არის წითელი ეს ფოთოლი. ზოგი ფოთოლი ამასთვის ესეთი სტაფილოსფერი მწვანე და აი წარმოიდგინე რომ ერთ მცენარეს აქვს ძალიან ბევრი ფევრის ფოთოლი და როგორ შეიძლება არ იყოს ახლა ეს ყველაფერი ლამაზი და მეც ძირითადად ესეც სიჭრელეს ვეტანები. მე უმეტესად ისეთი ტიპის მცენარეებს ვაგროვებ, რომლებსაც სტილის მზე უყვართ, რადგან ჩემი სახლი ამის საშუალებას მაძლევს. მაგალითად, აი, ჩემი ვარდისფერი პრინცესა, რომელსაც ისეთი პრეტენზიული არის, რომ თუ მეტი აქვს განათება, მაშინაც ფუჭდება, თუ აკლია განათება, მაშინაც ფუჭდება და რაღაცა იმ დღეს დავწერე კიდეც ჯგუფში, რომ ბეწვის ხიდზე გავლა ესეთი ჭრელი მცენარის მოვონტრა, წყალზე, განათებაზე, სიცივეზე, ყველაფერზე ერთნაირად რეაგირებს და ფუჭდება და მე მგონი ჯერჯერობით ეს კარგ მდგომარეობაში მყავს და მიხარია, რომ შევძელი და დავუმეგობრდი. რადგან უმეტესობა ფილოდენდრონის იზრდება ხის ძირში, აუცილებლად ჭირდება საყრდენი და ტენიანი გარემო. სახლის პირობებში ტენიანი გარემოს შექმნა არის ძალიან რთული და მე ვცდილობ, რომ აი ესეთი ჯოხები გავუკეთო, მე თვითონ მომზადებ, ეს არის ფაგნუმის ხავსი, რომელიც საქართველოში უკვე იშოვება პრინციპში და მე ვიწერ ხოლმე უმეტესად სხვადასხვა საიტებიდან და ანუ დიდხანს ინარჩუნებს ნესტს და იმ გარემოს, რაც მათთვის არის ბუნებრივი, ну რა თქმა უნდა სრულად ვერა, მაგრამ მეტნაკლებად უზრუნველყოფს. ნახე როგორი ლამაზია. ჩემი და მცენარეების პირველი ესე კოლექციონერობა დაიწყო მონსტერებით და პირველი მონსტერა, რომელიც მოვიყვანე, ეს იყო ნაჩუქარი მონსტერა. რაც შეეხება, ნახე, ძირითადად ხო არის ხოლმე რომ მონსტერები ასოცირდება რაღაცა სახელიც ისეთი აქვს დიდთან და გრანდიოზულთან და წარმოიდგინეთ, რომ ესეც მონსტერა არის, ეს არის მონსტერა დუბია, რომელიც აი ესე ჯოხზე იზრდება და ძალიან დიდხანს ვეძებდი ამ მონსტერას და გამიხარდა, რომ საქართველოში ვიშოვე. დაახლოებით 10-ზე მეტი ჯიშის მონსტერა მაქვს ახლა და პრინციპში ჩემი მთავარი ესეთი საკოლექციო საქმიანობა უკავშირდება მონსტერებს, იმიტომ რომ გიждები მონსტერებზე, არიან უპრეტენზიოები, ძალიან ლამაზები და ინტერიერში ელეგანტურები. ეს ფანჯარა მთლიანად მივუძღვენი რაღაცა შვილებს. აქ არის ჩემი სხვა მცენარეების შვილები, ისინი, რომელთა გამრავლებაც გადავწყვიტე და დავაკავმე და ესე ველოდები, როდის დაფესვიანდებიან, რომ მე უფრო ბევრ ადამიანს გქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ყავდეს სასურველი მცენარე. მას შემდეგ, რაც ეს ფესვები უფრო ბუჩქოვანი გავხდება და აი აქედან უკვე მოაქვს კვირტი და მაძლევს ნიშანს, რა მიმართულებით უნდა ჩავრგო ეს კალამი მიწაში, გადავიტან მიწაში და იქნება ჩვეულებრივი მცენარე, რომელიც უკვე განაგრძობს ან აქტიურად ზრდას. აი ულამაზესია. ძალიან იშვიათი თან. პირველ რიგში, ანუ რისთვისაც ამდენი მცენარე მყავს სახლში არის ის, რომ მათზე ზრუნვის პროცესი მომწონს ძალიან. ეს არის ასევე ერთ-ერთი იშვიათი და უნაზესი ანთურიუმი, რომელიც ვფიქრობ, რომ უკვე საჭიროებს ნიადაგის შეცვლას. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, არ ვანდობ არავის და ვაკეთებ მე თვითონ. ავიღებ ტორფს. ტორფს აქვს ყველა ის საჭირო თვისება, რაც ჭირდება მცენარეს იმისთვის, რომ გაიზარდოს. გავუკეთებ დრენაჟს, ყრით ნიადაგს. პრეტენზიული მცენარე არის ეს მცენარე და არ უყარს დიდად ფესვებთან შეხება. ესეც ჩვენი ანთურიუმი. ამ შემთხვევაში ამას მივუჩენ ადგილს ჩემს ყველაზე საყვარელ ადგილას სამზარეულოში. და რადგან ეს სცენარი ახალი გადარგულია, არ ავირჩევ მისთვის განსაკუთრებულად მზიან ადგილს, ავირჩევ ჩრდილიან კუთხეს იმისთვის, რომ არ დასიანდეს. ჩემთვის სახლი ზოგადად ასოცირდება სიცოცხლესთან და ძალიან მომწონს, როცა არის განსხვავებული და ორიგინალური. არ არის აუცილებელი, რომ იყოს მდიდარი და გქონდეს რაღაცა განსაკუთრებული ნივთები, ანუ მთავარი არის, როგორ ხედავ ყველაფერს.